საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ეს არის ახალი 6-ე დღის სიახლეებს მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. სამტრადიაში მომხდარ ინციდენტზე ქართული ოცნება დიპლომატებს დეტალურ ინფორმაციას მიაწვდეს. კოალიცია ფაქტზე რეაგირებას უწყება შორისი კომისიის განაცელოდება. 19 აგვისტოს მომხდარი შემთხვევის სამსახველი ვიდეო მასალა დღე ჟურნალისტებს კახი კალაძემ პირადად უჩვენა. ამ კადრებში ჩანს, როგორ აკავებენ მოჭიდავე სერგო კიღურაძე სამტრადიის პოლიციის თანამშრომლები და როგორ უსწორდებიან ფიზიკურად დაკავებულის ბიცოლას, რომელსაც ინციდენტის შედეგად კბილები ჩაენტრა. მან ასევე თავის ტვინის შეტევა მიიღო. სამართლოში ქართულ ოცნებას და ქართულად საუბარი. ეს არის შეშინებული ხელისუფლება, მათ ძალიან კარგად იციან რომ დარჩა სულ რაღაც 40-41 დღე და ასეთ საქციელს ჩადიან და ასე უსწორდებიან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს. ის საარჩევნო კამპანიებისთვის მათ მიერ გამზადებული ეს თბილი კლიპები, როგორ ეფერებიან ხალხს, როგორ ესიყვარულებიან, ეს არის ყველაფერი ბლეფი და სიცრუე. კალაძემ პრესკონფერენციაზე მეორე ვიდეო მასალაც აჩვენა. ეს არის კადრები, რომელთა გამოც ქართული ოცნების ლიდერის მტკიცებით სერგო კიღურაძე აიყვანეს. კადრები დაბაკულაშია გადაღებული და სააგენტო ინფოცხრის მიერ 12 აგვისტოს არის ატვირთული. ამას არის მიხედვით სპორტის მინისტრმა ლადო ვარძელაშვილმა სპორტული მოედანი მოინახულა. იქ კი სიტყვით სერგო კიღურაძეც გამოვიდა და სამინისტროს მიმართ კონკრეტული პრეტენზიები ღიად გამოთქვა. გამოსვლისას კახი კალაძემ სამტრადიაში გააქტიურებულ ეგრეთ წოდებულ ზონდერბრიგადებზეც ისაუბრა. მაჟორიტარობის კანდიდატის ინფორმაციით სამტრადიაში რამდენიმე დღის წინ სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი ლადო ვარძელაშვილი სროლის სახეობათა ფედერაციის ხელმძღვანელ გიორგი უდესიანთან და ეგრეთ წოდებულ ზონდერ დაჯგუფებებთან ერთად ჩავიდა. ეხმარებიან და ალბათ იქნება შედეგი და ჩვენც შედეგით უპასუხოთ. ესე პირობებში იზრდებიან ოლიმპიურ ჩემპიონებს და მსოფლიო ჩემპიონებს. აი პირობებში მე ვეღარ იგებდი. აი ამ დარბაზში ვარჯიშობ, მე ზუსტად 15 წელია. სამჯერ გახდი საქართველოს ჩემპიონი ამ დარბაზიდან. მაგრამ დღეს ყავდა სტუმრად ვარძელაშვილი, რომელიც პირდება უკვე მესამედ ბოდიან და გაგიკეთებთო, თქვენ კარგად ხედავთ რომ რა არის გაკეთებული ამ დარბაზში არაფერი, თუ რამე გაკეთებული ჩვენი სრულებითა და ჩვენი მოჭიდავებითაა გაკეთებული და რატომაც ამ მოჭიდავები ეხა დაჭირდათ გვერდში დგომა და მათ გონიათ რომ რადგან მოჭიდავები არიან და რადგან განათლება ნაკლები აქვთ და მათ გვერდში დაუდგებიან და მაგაც ცუცაქციელს ვერ ხედავენ, ნამდვილად არ ვფიქრობთ ეგრე, ჩვენ ნამდვილად ხედავთ ამ ცუცაქციელს და ნამდვილად არ დაუდგებით ამ პიროვნებებს გვერდით როგორც სპორტსმენები. აუცილებლად რატომ არ გაკეთა 8 წლის მანძილზე და 12 წლის მანძილზე და 18 წლის მანძილზე არ გაკეთებულა არაფერი ისე ვისია როგორც იყო. ჩემპიონ სერგო კიღურაძეს უკვე შეუფარდეს პატიმრობა მოსამართლის გადაწყვეტილებით. სპორტსმენი ციხეში 80 დღეს გაატარებს. მოჭიდავეს ოფიციალურ ბრალდებად ხულიგნება აქვს აღენებული. 80-დღიანი პატიმრობა შეუფარდეს ასევე კიღურაძის ბიძასაც, რომელმაც ბრალდების მხარის მტკიცებით ძმისშვილის დაკავების დროს პოლიციას წინააღმდეგობა გაუწია. სასამართლო პროცესი ისე დასრულდა, რომ დარბაზში კიღურაძეების ადვოკატი არც კი შეუშვეს. დაკავებულთა ინტერესების დამცველი სასამართლოს გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევს. ბიჭები არიან უკანონოდ დაკავებული, ვინაიდან მათ არანაირი ადმინისტრაციული სახელი არ ჩაუდენიათ, მათ არ გაუწევიათ პოლიციაზე არანაირი წინააღმდეგობა და არც წვრიმანი ხულიგნობა არ ჩაუდენიათ. ჩვენ შესაბამისი მტკიცებულებების წარგენის საშუალება არ მოგვეცა სასამართლოში და სასამართლო მიხელმძღვანელა მხოლოდ და მხოლოდ პოლიციის მიერ წარგენილი მასალა. საარჩევნო ნომერი 7, რომელიც პოლიტიკური დაპირისპირების მიზეზი ხდება, ამ წუთებში ხმაურია ცესკოს შენობასთან. ადგილზე ქართული ოცნების ლიდერები იმყოფებიან და ითხოვენ. კოალიცია საარჩევნო ნომერი 7 ისევ დაუბრუნონ. ეს არის ჩვენი კანონიერი მოთხოვნა, აცხადებენ კოალიციის წევრები. ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან მისულები არიან სოზარ სუბარი, თინა ხიდაშელი და ზვია ძიძიგური. იქ იმყოფებიან ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრებიც. უფრო კონკრეტულად მათ მოთხოვნასა და ცესკოს გამოხმაურებას ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე გაგვაცნობს, რომელიც ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობასთან იმყოფება. თამთა, უფრო კონკრეტულად რა ხდება ამ წუთებში საარჩევნო ადმინისტრაციასთან? ა
ანდოსებში ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობის წინ მიმდინარეობს კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლების აქცია. მათი ძირითადი მოთხოვნა არის კოალიციისთვის საარჩევნო ნომრად ციფრის 7-ის მინიჭება. ჩვენთან ანდოსებში იმყოფება კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ზვია ძიძიგური, რომელიც უფრო დეტალურად გვესაუბრება იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის აქციის ძირითადი მოთხოვნა. ბატონო ზვია, რა ინტერპრეტაციას ახდენს საარჩევნო კოდექსის ცესკო და კონკრეტულად რა არის თქვენი მოთხოვნა? ეს არის პირდაპირი ღია პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელსაც ღებულობს ცესკო. 7 ნომერი გვეკუთვნის ჩვენ კანონის მიხედვით. იმ მუხში, რომელსაც ისინი ინტერპრეტირებას უკეთებენ, არ წერია, რომ მხოლოდ საარჩევნო სუბიექტები, წინა საარჩევნო სუბიექტები თანაც ჩვენ გვაქვს პრეცედენტები, როდესაც ახალი პარტიების მონაწილეობით საარჩევნო ნომრები რჩებოდა ხოლმე. დღეს ვაჩვენეთ ეს ყველაფერი არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვაჩვენეთ უცხოელებს, ყველას მხრიდან იქნა განმარტება სწორად გაკეთებული. ერთი არის უბრალოდ, რომ გოგორიშვილი მაჭავარიანი მართავს რეალურად ზურა ხარატიშვილს და იღებულობს გადაწყვეტილებას ხელისუფლების საინტერესოდ, ამიტომაც მათ უნდათ რაღაც გაუგებარი ნომერი შემოგვაჩეჩონ, რომლითაც დაიბნევა ჩვენი ამომრჩეველი. ჩვენ ვაპირებთ ბრძოლის გაგრძელებას, ვინაიდან პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ღებულობენ, ჩვენ პოლიტიკური ფორმებითა და მეთოდებით ვიბრძოლებთ და ბოლომდე გავიტან ჩვენსაც. ესენი გადაწყვეტილებას მიიღებენ 7-იანის ჩამორთმევაზე, ნამდვილად ვარ დარწმუნებული, მაგრამ აუცილებლად ჩვენ ამას სასამართლოში გავასაჩივრებთ და ახლა 2 საათი მქონდა შესაძლებლად სასამართლოში გაცილებით მეტნი შევიკრიბებით და მთელ მსოფლიოს დავანახებთ, რომ ეს არის უსამართლო, უსინდისო ორგანიზაცია, რომელსაც CSGO ქვია და რომელსაც აქვს ერთი შეხედვით თვითონ სამართლიანი არჩევნების ჩატარების ფუნქცია. დიდი მადლობა მსმენელს, მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ეს იყო ქართული კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვია ძიძიგური, ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინ კი აქცია ამ დრომდე მიმდინარეობს. ეს იყო თამთა ჯანაძე და პირდაპირ ჩართვა ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობიდან, სადაც ამ წუთებში ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის აქცია მიმდინარეობს. იქ იმყოფებიან აგრეთვე კოალიციის ლიდერებიც. შეგახსენებთ, რომ დღეს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ვიძნა ივანიშვილის კოალიცია საარჩევნო ნომრის გამოყოფაზე ოფიციალურად უთხრა უარი. მიზეზი კი ასეთია: საარჩევნო ბლოკმა მასში შემოვალი ერთ-ერთი სუბიექტის საარჩევნო ნომერი, რომ დაიტოვოს ბლოკის ყველა წევრს 2008 წლის არჩევნებში მონაწილეობა უნდა ჰქონდეს მიღებული. სხვა შემთხვევაში კი ცესკოს განმარტებით რიგითი ნომრის მინიჭება წილის ხეთ 25 აგვისტომდე უნდა მოხდეს. ქართული ოცნების ლიდერები კი კანონს იშველებენ და ამბობენ, რომ კოალიცია შეუძლია იმ პოლიტიკური სუბიექტის საარჩევნო ნომერი გამოიყენოს, რომელიც წინა არჩევნებში მონაწილეობდა. ასეთი კი წინა არჩევნებში 7 ნომრის მქონე კონსერვატიული პარტია, რომელიც ახლა უკვე ივანიშვილის კოალიციის ერთ-ერთი წევრია. საარჩევნო ნომერთან დაკავშირებულ პრობლემას დღესვე მაია ფანჯიკიძე გამოეხმაურა. კოალიციის პრესპიკერი აცხადებს, რომ ცესკო ნაციონალური მოძრაობიდან პირდაპირ დირექტივას იღებს, რადგან უკვე დამტკიცებულ საარჩევნო ნომერს აუქმებს. ნაციონალური მოძრაობას დაქვემდებარებული ცესკოს გასაგონად მინდა ვთქვა, რომ ქართული ოცნება, უпростоრად საარჩევნო ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება არჩევნებს მოიგებს 7 ნომრითაც, 47-ითაც, 77-ითაც, უნომროთაც და საერთოდ ამას ამხელა მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ არჩევნებს მოვიგებთ ყველა ვარიანტში და ის, რომ CSGO უარს გვეუბნება ჩვენს მიერ უკვე გამოცხადებულ ნომერზე, რომელიც კანონიერად გვეკუთვნის, კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, თუ როგორი შიში აქვს ნაციონალურ მოძრაობას, რომ ამ არჩევნებს წააგებს. ვანო მერაბიშვილი ნაციონალური მოძრაობის პრემიერობის კანდიდატი და დავით ბაქრაძე საარჩევნო სიის პირველი ნომერი. იმ ადამიანების ვინაობა, რომლებზეც მართველი პარტია არჩევნებზე მთავარ გათვლას აკეთებს, დღეს ჩიორა თაქთაქიშვილმა დაასახელა. განცხადება პარტიის პრესპიკერმა ბიძინა ივანიშვილის შეთავაზების საპასუხოდ გააკეთა. ქართული ოცნების ლიდერის განცხადებას, რომ მზად არის პრეზიდენტს ან მართველი გუნდის წარმომადგენლებს დებატებში შეხვდეს, თაქთაქიშვილმა 2 საათში უპასუხა. პრესპიკერმა თქვა, რომ ოპონენტებს დებატებში თავად იწვევენ და რომ მართველი პარტიის პრემიერობის კანდიდატი და საარჩევნო სიის პირველი ნომერი დებატებში მონაწილეობისთვის მზად არიან. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სატელევიზიო დებატებში იწვევს ძირითადი პოლიტიკური ძალების, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს და საპარლამენტო სიის პირველ ნომრებს. საქართველოს მოქალაქეებს უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა გაეცნონ თითოეული პოლიტიკური ძალის მიერ წარდგენილი
პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის პროგრამას. ასევე უშუალოდ ცის პირველი ნომრისგან მოისმინონ თუ როგორ გეგმავენ ისინი მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი პრობლემების გადაჭრას, ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკის წარმართვას. ჩვენი კანდიდატები, ბატონი ვანო მერაბიშვილი, ბატონი დავით ბაქრაძე, მზად არიან მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკურ დებატებში საქართველოს სატელევიზიო სფეროში. Пасухи 1 საათის წინ თაქთაქიშვილის საპასუხო განცხადებას ქართული ოცნებიდან უპასუხეს რა პოლიტიკური შეფასებები მოჰყვა ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერის დღევანდელ გამოსვლას. ნოდარ ჩაჩუა განაგრძობს ახლა თემაზე პირდაპირ ეთერში საუბარს. ნოდარ, გისმენთ. დიახთამთა მაია ფანჯიკიძემ დღეს სულ ცოტა ხნის წინ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა კომენტარი და განაცხადა, რომ კვალიჩა ქართული ოცნების ლიდერმა შეთავაზება გააკეთა ნაციონალური მოძრაობის ლიდერთან მიხეილ სააკაშვილთან და ბიძინა ივანიშვილის დებატებში დაჯდომას სწორედ მიხეილ სააკაშვილთან აპირებს. პირველ რიგში ქართული ოცნებაში ელოდებიან ამ შეთავაზებაზე პასუხს, ან უარს, ან დადებით პასუხს, თუ კი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი თანახმა დაჯდეს ბიძინა ივანიშვილთან დებატებში. რაც შეეხება უკვე მთავრობის სხვა წევრებს, ივანე მერაბიშვილს და დავით ბაქრაძეს, დღეს განაცხადა, როგორც მაია ფანჯიკიძემ განაცხადა, ივანე მერაბიშვილს ამ მომენტისთვის უჭირავს მხოლოდ და მხოლოდ საპენსიო თანამდებობა, რადგან პრემიერ-მინისტრის თანამდებობა მხოლოდ ამ ფუნქციებს მოიცავს, ხოლო ახალი კონსტიტუციის შემდეგ კი პრემიერ-მინისტრი იქნება. პრემიერ-მინისტრის თანამდებობა იქნება უფრო ქმედითი და პოლიტიკური თანამდებობა. რაც შეეხება დავით ბაქრაძესთან დაკავშირებით კი მაია ფანჯიკიძემ გააკეთა განცხადება, რომ იგი არის მორჩილი პარლამენტის მორჩილი თავმჯდომარე და შესაბამისად მისი ფუნქცია ჯერჯერობით გაურკვეველია. ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა დებატებში გამოიწვია ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი. თუ კი მიხეილ სააკაშვილი აღარ არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, მაშინ ძალიან მთხოვთ ნაციონალურ მოძრაობას ეს შეგვატყობინო. ქართული ოცნების ლიდერი არის ბიძინა ივანიშვილი და იგი დებატებში იწვევს ნაციონალური მოძრაობის ლიდერს. მე მგონი ძალიან მარტივია ეს ყველაფერი. ხოლო რაც შეეხება მათ მიერ გაკეთებულ განცხადებას, მერაბიშვილი ეხლაც არის პრემიერი, აქამდე ეს თანამდებობა რაღაცა საპენსიო თანამდებობას გავდა, თუ კი ეხლა რამე შეიცვალა და მერაბიშვილი ეხლა სხვანაირი კანდიდატია პრემიერობის, ანუ იმ პრემიერობის კანდიდატია, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილების შემდეგ უნდა შევიდეს ძალაში, ანუ თუ კი იგი უნდა იყოს ქვეყნის პირველი პირი, მაშინ ეს სხვა ვითარება. დღეს ბიძინა ივანიშვილმა ასევე განცხადება გააკეთა იმასთან დაკავშირებითაც, თუ კი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი უარს ეთქვის მასთან დებატებში დაჯდომაზე, მაშინ ბიძინა ივანიშვილი ასევე თანახმაა, რომ შეხვდეს მთავრობის მიერ დაკომპლექტებულ დაახლოებით 8-კაციან ჯგუფს და 8-კაციან ჯგუფს დაუჯდეს დებატებში და ამ შემადგენლობაში შესაძლებელია იყოს დეპუტატები და ასევე მთავრობის წარმომადგენლებიც. ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა თემაზე პირდაპირ ეთერში. ნაციონალური მოძრაობის პასუხამდე ბიძინა ივანიშვილის შეთავაზებას პირველები ლეიბორისტები გამოეხმაურნენ. ქართული ოცნების ლიდერმა დღეს დილით თქვა, რომ დებატებში შეხვდება იმ ოპოზიციურ პარტიებსაც, რომლებსაც ხელისუფლების სატელიტებად მოიაზრებს. შალვანა თელაშვილის გუნდმა შეთავაზება მიიღო. ვაღიარებთ ყველაფერს, თუ კი ბიძინა ივანიშვილი ტელე დებატებში დაგუჭდება, განაცხადა პარტიის სახელი გიორგი გუგავა. ბადრი პატარკაციშვილი, ჩვენ ვაღიარებთ ამ ქვეყნიურ და იმ ქვეყნიურ ცოდვებს, ყველაფერს. ოღონ გამოვიდეს იმ შუშის კოლბიდან, შემალული, დაჯავშნული რო არის, გამოდი, ბიძინა, ბიძია და დაჯექი დებატებში, თუ რაიმეს თავი გაკ ყოლგვარი წინაპირობების გარეშე. ვაღიარებთ ყველაფერს, რასაც შენ ჩათვლი საჭიროდ. ოღონ გამოდი და დაჯექი დებატებში. დებატები პრეზიდენტსა და ოპონენტებს ბიძინა ივანიშვილმა დღის 12 საათზე შესთავაზა. ქართული ოცნების ლიდერმა თქვა, რომ მზად არის საქართველოს პრეზიდენტს ნებისმიერ დროსა და გარემოში შეხვდეს და მასთან დებატები გამართოს. თუ ქვეყნის პირველი პირი ამ შეთავაზებას არ მიიღებს, ივანიშვილი თანახმა იქნება, რომ მართველი გუნდის წარმომადგენლები დაკომპლექტებულ ჯგუფს ესაუბროს. კოალიციის ლიდერის შეთავაზება ასევე ვრცელდება იმ პარტიებზეც, რომლებსაც თავად ივანიშვილი ხელისუფლების სატელიტებს უწოდებს. ეს განცხადება დღეს ივანიშვილმა ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში ჟურნალისტის კითხვის სუხად გააკეთა. ჟურნალისტმა კი შეკითხვა იმ ტელეხიძე დასრა, რომელიც მეცხრე არხის ეთერში უნდა გავიდეს და რომლის საშუალებითაც ივანიშვილმა მოსახლეობის კითხვებს უნდა უპასუხოს. ორი დიდი ძალა გამოკვეთილი ჩვენი კოალიცია და ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტის ხელმძღვანელობით. მე დღეს აივისარგებლებ შემთხვევით და თქვენ შეკითხვას უპასუხებ, ვიწვევ ტელედებატებში მიხეილ სააკაშვილს. ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერი ფორმით. ეს არის ლოგიკური. გაგრძელებასაც მოგახსენებთ, თუ ვერ შეძლებს მიხეილ სააკაშვილი, მაშინ შემიძლია მე მისი გუნდიდან ხელისუფლების წარმომადგენლებს ვთქვა. ერთ კაცთან არ დავდები, რა თქმა უნდა, შეუძლია 5 ან 7-ზე მეტი
შეიკრიბნონ თქვათ პარლამენტის და მთავრობის წარმომადგენლები. ჯერ მიხეილ სააკაშვილი, პირველი რაუნდია მიხეილ სააკაშვილი. ცაგერსა და ახალქალაქში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატები ცნობილია ცაგერში ქართული ოცნების სახელით. პარლამენტის წევრობისთვის მამუკა ჩაჩხიანი, ახალქალაქში კი ნორი კარაპეტიანი იბრძოლებს. პრესკონფერენციის დროს ცნობილი გახდა ის ორი ცვლილებაც, რომლებიც კოალიციამ ორ რაიონში განახორციელა. ესენია თერჯოლა, სადაც ომარ ნიშნიანიძის ნაცვლად მაჟორიტარობის კანდიდატი ზაალ გოგსაძე იქნება, და თეთრიწყარო, სადაც მამუკა აბულაძის ნაცვლად მაჟორიტარობისთვის ბრძოლას შალვა ხაჭაპურიძე გააგრძელებს. ჩვენ დაგვრჩა ორატორი მაჟორიტარის არჩევა, ესეც მოხდება უახლოეს დღეებში ნინო წმინდა და მარნეულში, რომელიც არ გამოგვიცხადებია და უახლოეს დღეებში წარმოგიდგენ. და ამასთან ერთად მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ყოველგვარი ცვლილებები, რაზეც ბევრი სპეკულაცია მიდის საინფორმაციო საშუალებებში, ჩვენთან დამთავრებულია. ჩვენ აღარ ვაპირებთ არცერთი მაჟორიტარის შეცვლას და ჩანაცვლებას. ორატორი შემთხვევა ჰქონდა, ეს განვახორციელეთ და წარმოგიდგენთ. სახელმწიფო აუდიტი პარტიებს არათანაბარ პირობებში აყენებს. ამ დასკვნას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აკეთებს. 13 პარტიის შემოსავლები, ხარჯები და შემომწირველები დღეს არასამთავრობო ორგანიზაციამ პარტიების ფინანსური ანგარიში წარმოადგინა. მონიტორინგი 2011 წლის პერიოდს მოიცავს. დასკვნით დოკუმენტში ნათქვამია, რომ მოგელაძის სამსახური პარტიების მიმართ ჩერჩევით მიდგომას იყენებს. მაგალითისთვის, თუ მაკონტროლებელი ნაციონალურ მოძრაობას შემომწირველების მისამართებს საერთოდ არ სთხოვს, ქართული ოცნება ვალდებულია, რომ ყველა დაფინანსების კოორდინატები წარადგინოს. ამავე ანგარიშით ბიუჯეტიდან დაფინანსების მხრივ მართველი პარტია ლიდერობს. 2011 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ 1,757,240 ლარი მიიღო. მას მოსდევენ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა და ლეიბორისტები. ჩვენი ანგარიშიდან ძალიან ძნელი იყო ჩვენთვის გადაგვემოწმებინა ნაციონალური მოძრაობის შემომწირველები, რამდენად მართლაც შესწირეს თუ არა მათ პოლიტიკურ პარტიას, რადგანაც კონტროლის პალატამ დაფარა თავის ანგარიშებში დაფარა მათი მისამართები და ვინაობა, რაც იმ წელს კანონის დარღვევა იყო. წელს ეს უკვე კანონით აღარ არის სავალდებულო, თუმცა ვინაობა ნამდვილად სავალდებულო არის და ზოგ შემთხვევაში ჩვენ ვინაობები ამ წელსაც არ ვიცით. უფლებადამცველები ითხოვენ ბახმაროში ხელისუფლების საქციელ სათანადო რეაგირება მოხვას. გავრცელდა შესაბამისი განცხადება, სადაც ავტორები მიუთითებენ, რომ ბეშუმობისა და დიდგორობის შემდეგ ხელისუფლებამ პარტიულ დღესასწაულად ამჯერად ბახმაროში ფერისვალების დღესასწაული აქცია. უფლებადამცველთა გაერთიანების ხელმძღვანელი ამბობს, რომ საჯარო მოხელეებმა კურორტზე გასხოვებული პოლიტიკური შეხედულების მქონე ადამიანები საერთოდ არ დაუშვა. ნიკოლოზ ბჟავანაძის განმარტებით, ადგილზე ასევე მობილიზებული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცდანიშნულების რაზმი, რომელმაც კურორტზე შესვლა ჟურნალისტებსაც აუკრძალა. ჟავანაძე ასახელებს კონკრეტულ საჯარო მოხელეებსაც: გურიის გუბერნატორის მოადგილესა და ჩოხატაურის გამგეობის მაღალჩინოსნებს, რომლებმაც ადგილობრივებს მართველი პარტიის საარჩევნო მაისურები და ქუდები დაურიგეს. უფლებადამცველთა გაერთიანების ხელმძღვანელი ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე საუბრობს და დასახელებული პირების დასჯას მოითხოვს. ეხლა მარიამობა მოდის და ალბათ ეკლესიაშიც არ დაუშვებენ განსხვავებული პოლიტიკური მწამსის ადამიანებს. ეს არის ყველა წარმოუდგენელი ფაქტი, მაგრამ ყველაზე წარმოუდგენელი გახლავთ ის, რომ კიდე ერთხელ ვიმეორე, პოლიციელები არიგებდნენ მაისურებს. პატიმრის გარდაცვალებაზე გავრცელებული დეზინფორმაცია გლდანის მერვე საპყრობილეში მყოფი 20 წლის გიორგი ბალიაშვილის გარდაცვალების შესახებ ცნობა ცრუ აღმოჩნდა. გიორგი ბალიაშვილი ცოცხალია, მეტიც მას ფიზიკური ძალადობის კვალიც კი არ ეტყობა, აცხადებს ადვოკატი ლალი აფციაური, რომელმაც მსჯავრდებული საკანში პირადად მოინახულა. შეგახსენებთ, რომ პატიმრის გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია 19 აგვისტოს გავრცელდა. ფაქტს უკვე გამოეხმაურნენ ადვოკატები და უფლებადამცველები, რომლებიც დეზინფორმაციას მიზანმიმართული ქვეტექსტით ხსნიან. უფლებადამცველ ნანა კაკაბაძის განმარტებით, ცნობა ბალიაშვილის სახლობელმა თავად გამოაქვეყნა. მე მომინახულე დღეს გიორგი ბალიაშვილი, მინდა გითხრათ, რომ არის სრულიად ჯანმრთელი, არ აღინიშნება არანაირი ფიზიკური დაზიანების კვალი. ასეთი ინფორმაციები არ არის გამორიცხული, რომ სპეციალურად იყოს გაკეთებული იგივე მეცხრე არხისთვის, რომ შემდგომში არ დადასტურდეს ეს ინფორმაცია და მეცხრე არხს ან რომელიმე ტელეკომპანიას ან რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციას შეელახოს იმიჯი. გაკეთდა ოფიციალური განცხადება, რომ გიორგი ბალიაშვილი ცოცხალია, დადასტურდა, რომ ის მართლაც არის ცოცხალი. ეს არის უკვე მეორე შემთხვევა ძალიან მოკლე პერიოდში, რაღაც 3 კვირის განმავლობაში, როც მეორე შემთხვევა, როდესაც ცრუ ინფორმაცია გავრცელდა. ერთი გავრცელდა Facebook-ის საშუალებით, ძალიან ცნობილი გვდართან დაკავშირებით ასევე, და ეხა მეორე არის ეს
ეს ერთის მხრივ ალბათ მიზან მიმართულია ბუნებრივია, მაგრამ მეორეს მხრივ პრობლემა არის იმაში, რომ დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებს არ აქვთ საშუალება შევიდნენ თვითონ და გადაამოწმონ რამდენად არის ეს ინფორმაცია სწორი. ეს არის ახალი 6-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. ქართულ ახალი ჯარიმა დააკისრეს ამჯერად ბანკი. ვალდებული არის, რომ შეპესე ბეტამაქსის ხის არგაცების გამო 10 მილიონი დოლარი და პირ გასამტეხლოს სახით 850 000 დოლარი გადაუხადოს. სასრულებლო ფურცელი ნოტარიუსმა ნარგიზა მინდიაშულმა უკვე გამოწერა. თავის მხრივ იუსტიციის სამინისტროს აღსრულების ეროვნული ბიურო აცხადებს, რომ კრედიტორის მიერ წინასწარ გადახდილი თანხის საფასური მოთხოვნის 2%, ანუ 217 000 ამერიკული დოლარი და აღსრულების საფასური 7% საბოლოო ჯამში ბანკმა 7 დღის ვადაში უნდა დაფაროს. თავად ბანკის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ეს ჯარიმა კანონს არ ექვემდებარება, ამიტომ ნოდარ ჯავახიშვილი თანხის გადახდას არ აპირებს. ბანკი არ არის ვალდებული გენერალურ ხელშეკრულების ლიმიტის ფარგლებში გასცეს კრედიტები, ოვერდრაფტები, გარანტიები და აკრედიტებები, თუ კლიენტის ან მესამე პირების მიერ წარმოდგენილი ფინანსური გაანგარიშებანი, უზრუნველყოფა ან სხვა მონაცემები, აგრეთვე კრედიტების, აკრედიტებების ან გარანტიების მიზნობრიობა არ აკმაყოფილებს ბანკის მოთხოვნებს. აღნიშნული ხელშეკრულებები გაფორმებული არის და გადაწყვეტილებები მიღებული არის აბსოლუტურად ყველანაირ პროცედურის დარღვევით. არც ერთ ამ კომპანიას საკრედიტო განაცხადი არ გაუკეთებია ბანკში და შესაბამისად არ არის მათ მიერ წარმოდგენილი ინფორმაცია, რომელიც საჭირო არის საკრედიტო კომიტეტის მიერ გადაწყვეტილების მისაღებად. პოლიტიკური შემოწირულობის გამო დაჯარიმებული ქართულ თანამშრომლებს კი ჯარიმის გადახდის ვადა ასევე დღის ბოლომდე ეწურებათ. ბანკის თანამშრომლები ამ თანხის გადახდას არ აპირებენ. მათ დღეს უფლებამდამცველებთან ერთად პრესკონფერენცია გამართეს და შესაბამისი განცხადება გაავრცელეს. არგუმენტი კი ასეთია, როგორც უფლებამდამცველები და დაჯარიმებულები აცხადებენ: ფინანსური მონიტორინგისა და აუდიტის სამსახურის, ასევე აღსრულების ბიუროს გადაწყვეტილება ბანკის თანამშრომლების ქონების დაყადაღებაზე უკანონოა. შეგახსენებთ, რომ ქართულ ბანკის თანამშრომლებს ქართული ოცნების ანგარიშზე გადარიცხული თანხის გამო ქონება და პირადი ანგარიშები დაუყადაღეს. იმის მიუხედავად, რომ ქართულ ყველა თანამშრომელმა წარადგინა კონკრეტული საბუთები, რომელიც მათ მიერ გაღებული შემოწირულობის წარმომავლობას ადასტურებდა, მოსამართლემ ეს საბუთები მტკიცებულება დარჩა თვალა და ჯარიმა მაინც გამოწერა. ქართულ თანამშრომლებმა სწორედ ის თანხები გადარიცხეს კოალიციის სასარგებლოდ, რომელი თანხებიც დროებითმა მართველმა ბატონმა უგულავამბა და ბატონმა ზარკუამ საკუთარი ბრძანებების საფუძველზე ჩაურიცხეს გათავისუფლებულ ადამიანებს, ხოლო ამ გათავისუფლებულმა ადამიანებმა სამსახურში აღდგენის შემდგომ გადარიცხეს აღნიშნული თანხები პროტესტის ნიშნად. ჯარიმის გადახდას არ ვაპირებ, ვინაიდან სასამართლოს ორივე ინსტანციის გადაწყვეტილება ჩემთვის არის სავსებით მიუღებელი. არვე თანხები მაგ გადაწყვეტილებს და ეს გონია იყო დაკვეთით შესრულებული გადაწყვეტილებები, რომელიც სახელმწიფომ დაუკვეთა კონკრეტულ მოსამართლეებს. გუდაუთის რაიონში ლიხნის ტაძარ საფთხე ემუქრება. ამ ინფორმაციას პაატა ზაქარეიშვილი ავრცელებს. წყალტუბოში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ამბობს, რომ მოსალოდნელ საფთხეს ტაძრის ტერიტორიაზე დაწყებული სარეაბილიტაციო სამუშაოები ქმნის. ზაქარეიშვილი ადგილობრივებისგან მიღებულ ინფორმაციას იშველიებს და ამბობს, რომ კონკრეტული სამუშაოების გეგმა სპეციალისტებს არც კი დაუმტკიცებიათ. შეგახსენებთ, რომ მეათე საუკუნის ტაძრის რეაბილიტაციასთან დაკავშირებული რეკომენდაციები რუსულმა და აფხაზურმა მხარეებმა ჯერ კიდევ შარშან შემოდგომაზე მოამზადეს. იქ მიმდინარე სამუშაოებთან დაკავშირებით არანაირი პრობლემები არ არის, კარგი გამოცდილება გვაქვს. მათ შორის ათონის ეკლესიაში, სადაც საბჭოთა დროიდან წყალი იდგა, ახლა კი აღარდგეს. სწორედ ამ გამოცდილებას ვიყენებთ ლიხნში. იქ ყველაფერი ნორმალურად იქნება. ეს სამუშაოები ღვთისმსახურის ჩანაფიქრი და ფანტაზია არ არის. გაკეთდება სადრენაჟო სისტემა, რასაც რა თქმა უნდა სპეციალისტები აკონტროლებენ. ეს არის ზუსტად გათვლილი სამუშაო სერიოზული საქმე, რომელიც ერთ დღესა და თვეზე არ არის გაწერილი. ამ ტაძრის რესტავრაციის დაწყება ეცინამდეგებოდა ადგილობრივი მღვდელი პეტრე სამსონოვი, 90-ში გარდაიცვალა პარასკევს, რამოდენიმე დღის უკან 97 წლის ასაკში, და როგორც კი გარდაიცვალა, უკვე მოწინააღმდეგე ფაქტიკულად დავინ აღარ არის და დღეს ტაძარს იწყებენ რესტავრაციას არარსებული გეგმით, ვიტყოდი, არ არის დამტკიცებული გეგმით და საერთაშორისო ინსტიტუტებთან შეთანხმებული.
Kobulitsi atheulobit ojakhis shesadzula sakhkaris gareshe darches 250 adamianis sakhli auktsionze agadanili ramdenime piris koneba ukve gaiqida kidats mizeze bankis tsinashe sheusrulebeli valdebulebebia saubaria im adamianebze romlemats 2007 dan 2010 tslamde bankebidan sesxi aigis tumtsa turistuli sezonis chavardnisa da magali saprocento ganakvetis gamo krediti vegar dafares im ramdenime ojakhshoris romlebsats sakhlebi ukve gauqides kukuri kaikatsishulits moxta dges mastan sakhlis akhali mepatrone mevida da konebis da მოსხოვა ის გამოც კაიკაციშვილი ცუდად გახდა ადგილზე სასწრაფო დახმარების სამსახური მივიდა რეზიდენცი აქვს თავის კრიზი ეხლა გიპერტონული კრიზი მოსალოდნელია რომ განვითარდეს თავის პირში სისხლის მიმოქცევის მოშლა პაციენტი ჭირდება ნევროპათოლოგი ფიქტირით პროცენტებს მაგრამ ვეღარ გადავიხადეთ შემდეგ პროცენტი $1050 ფიქტირით თვეში პროცენტს ეს პროცენტი არ აკლდებოდა ძირთანხას ვეღარ გადავიხადეთ პროცენტი ერთ-ერთმა ქალბატონმა იჩივლა გაიტანეს სახლი აუქციონზე შეიძინა შვედმა დამწუთებში ცნობილი ხდება რომ არჩევნებში ბლოკ ბიძინა ივანიშვილ ქართულ ოცნებას საარჩევნო ნომრად 41 ექნება ეს გადაწყვეტილება ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სულ რამდენიმე წუთის წინ მიიღო და გადაწყვეტილება ჟურნალისტებს ქართული ოცნების წარმომადგენელმა ნინო გოგუაძემ მიაწოდა რომელიც ცესკოს ხდომაზე თავად იმყოფებოდა გოგუაძე ამ გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევს ის აცხადებს რომ კოალიცია ქართულ ოცნებას საარჩევნო ადმინისტრაციამ საარჩევნო ნომერი 7 წართვა და მას მიანიჭა ნომერი 41 ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ხდომა ჯერ ისევ მიმდინარეობს და ის სავარაუდოდ 1 საათში დასრულდება. და დღის სხვა მთავარი თემები კიდევ ერთი სტიქია, სტიქით უკვე დაზარალებულ კახეთში ამჯერად რეგიონი ძლიერმა წვიმამ და ქარიშხალმა დააზარალა, რომელსაც თან სეტყვაც დაერთო. სტიქია მლაგოდეხისა და გურჯაანის რაიონების 4 სოფელში მოსავლის 40% გაანადგურა. დაზიანებულია ბოსტნეული კულტურა და ხეხილის ბაღები, ასევე დახოცილია შინაური ფრინველი. მუნიციპალიტეტის გამგეობებში უკვე შექმნეს ზარალის დამთვრელი კომისიები. განადურა მუნაბი კარალიოკი პამიდორი ქონდა სამურაი პამიდორი ის ის ვაფშე დაბლაყრიას უნდა კომბოსტო და სიმი და ხმეს ვერაფერი რო ხმა ნედლი სიმისაც არის სულ დაბლა და დაქცულ დამტრეულია ყველაფერი გაგვიფუჭა რა რაც აქვს ამ შემოდგომის იმაზე ეს იყო ჩვენი კომბოსტო მანამდე გვალვა მოსპოს ყველაფერი რაც აქვს და ბადრიჯანი იყო თუ ბულგარული ძაკა რაც იყოს კრედიტი გვა გამოტანილი ბანკიდან და აბა რა ვიცი მაგის იმედზე ვიყავი და ეხლა აბა რა ვიცი რა უნდა ვქნა სტიქიის შედეგად დაზარალდა თელავის სახლებში წყალი ჩავედა შედეგად დაზიანებულია საოჯახო ტექნიკა და ავეჯი თელავში აბანოს ქუჩის მცხოვრებლები ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ და დახმარებას ითხოვენ თელავის მუნიციპალიტეტში კი განმარტავენ რომ ეტაპობრივად დახმარებას ყველა დაზარალებული ოჯახი მიიღებს სახურავის სტიქიის დროს აიხადა და იმის მერე ეს გადასაფარებელია ეს ჩამონგრეულია დიქტებით კედელზეა ჩამოსული წყალი ჩამორეცხილია. ეს რამდენი ხანია უკვე ამათაც განცხადება შეტანილი ჰქონდათ, მაგრამ არავინ არ მოსულა საკეთებად. სტიქიამ ასევე დააზარალა თბილისის სეტყვა ნავთლუღში მცხოვრები დავითაშვილებისა და ჯავახიშვილების ოჯახები მოსავლის გარეშე დატოვა დღეს დაზარალებული ოჯახის წევრებს ისანში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის შეხვდა. როგორც თავად დაზარალებულები აცხადებენ, განადგურებული არის სათბურები, სადაც ჯავახიშვილების ოჯახს 2000 ძირი ვარდი ედგა, რაც მათ ხუთსულიანი ოჯახის ერთადერთი შემოსავალი იყო. აგრეთვე სეტყვის შედეგად დაზიანდა სახლის სახურავიც. დაზარალდა ძალიან ბევრი ოჯახი. ამ შემთხვევაში ჩვენ უყოვით ორ ოჯახს, ეს არის ჯავახიშვილების და დავითაშვილების ოჯახი, რომელთაც გააჩნდათ სათურები, ეს არის ვარდის ენერგები, რომელთაც ამოდა ეს ოჯახი ცხოვრობს და ეს იყო მათი თავარი შემოსავლის წყარო და პრაქტიკულად განადგურებულია. ხელისუფლების არცეთი წარმომადგენელი არ მომზანებულა. ჩვენ მოვითხოვთ რეალურად დროულად იყოს აღწერილი ზარალი და ანაზღაურებული ამ დროულად. ზარალი დიდია. ფაქტიურად ჩვენი ოჯახი შემოსავალი იყო ეს სათური და საკარმი და მომიწის ნაკვეთში მოწეული მოსავალი ხილი და სხვა ფაქტიურად ყველაფერი განადგურებულია. მივმართეთ მუნიციპალიტეტს, რაიონის გამგეობას, გვითხრეს, შემოიტანეთ განცხადება და 10 დღის შემდეგ გაცნობებთ პასუხს. სახურავი დამტრეულია ის არის საცხოვრებელი სახლის. შიგნით ფაქტიურად უკვე სულგან წყალია ჩამოსული, არანაირი საღარ არის და დახმარებას მიმართეთ, მაგრამ არანაირი შედეგი არ გვაქვს და არავინ არ მოსულა და არავის არაფერი არ თქვია, რომ დაგეხმარებითო. ველოდებით იმერო მოვიდეს და დაგეხმაროს.
გიორგი ლაღიძის დაპირებები წინასაარჩევნოდ პარტია მომავალი საქართველოს ლიდერმა ჟურნალისტებს საკუთარი საარჩევნო პროგრამის ის ნაწილი გააცნო, რომელიც მართლმსაჯულებასა და ადამიანის უფლებათა დაცვას ეხება. ლაღიძემ პარტიის პრიორიტეტებზეც ისაუბრა და პირობა დადო, რომ მისი არჩევის შემთხვევაში იქნება დამოუკიდებელი სასამართლო და გაუქმდება საშელის შეკრებითობის პრინციპი. ჩვენი არჩევის შემთხვევაში გადასინჯული იქნება ყველა ის საქმე, სადაც პატიმარი თავს არ სცნობს დამნაშავედ, ან საქმეში არის მტკიცებულებების ნაკლებობა. ჩვენ გპირდებით, დაცული იქნება კერძო მესაკუთრებთა და მეწარმეთა უფლებები. ქვეყანაში მედია საშუალებები უნდა განთავისუფლდნენ ხელისუფლების წნეხისგან. როგორ მიმდინარეობს ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანია? წყალტუბოში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა წინა კვირას ჩატარებული შეხვედრები შეაჯამა. პაატა ზაქარაიშვილი ამბობს, რომ რაიონის სოფლებში მთავარი პრობლემა უმუშევრობა, გაზეფიცირება და უწყლობა. ზოგიერთ სოფელში მაჟორიტარობის კანდიდატმა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების კონკრეტული ფაქტებიც დააფიქსირა. ახალი მემარჯვენეების ახალი ინიციატივა დავით გამყრალიძე ხელისუფლება სამუშაო ადგილების შექმნის საკუთარ გეგმას თავაზობს. სქემა ასეთია: სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უმოქმედო საწარმოების ფართი სიმბოლურ ფასად ერთლარად უნდა გადაეცეთ იმ კომპანიებს, რომლებიც ყოველ 10 კვადრატულ მეტრზე თითო ადამიანის დასაქმების პირობას დადებენ. დღესვე მემარჯვენეების ლიდერმა მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების შემარფერხებელ ფაქტორებზეც ისაუბრა. გამყრალიძის შეფასებით მთავარი პრობლემა საწარმოო ფასზე დაწესებული მაღალი საიჯარო გადასახადია. ჩვენ გვაქვს ესეთი შეთავაზება, ესეთი წინადადება და ვაპირებთ, რომ თავად განვახორციელოთ, თუ ამას დღევანდელი ხელისუფლება არ გაითვალისწინებთ. გავცეთ ეს ფართი სიმბოლურ ფასად, ერთ ლარად 1 კვადრატული მეტრი, ყველა იმ კომპანიაზე, ყველა იმ საწარმოზე, რომელიც აიღებს ვალდებულებას, რომ ყოველ 10 კვადრატულ მეტრზე შექმნას ერთი დამატებითი სამუშაო ადგილი. წინასაარჩევნო შეხვედრებს განაგრძობენ ქრისტიან დემოკრატების მოძრაობის ლიდერები. დღეს ვარკეთილში მივიდნენ და კოოპერატიული ბინათმშენებლობის შედეგად დაზარალებული ოჯახის პრეტენზიები მოისმინეს. ასეთი ოჯახების დახმარების გეგმა თარგამაძის გუნდ საარჩევნო პროგრამაში აქვს გაწერილი. მაგდანიკაშულმა დაზარალებული ბესო საღარაძის ოჯახის წევრებს პუნქტობრივად გააცნო, თუ რა სახის დახმარებას აღმოუჩენენ ქრისტიან დემოკრატები გამარჯვების შემთხვევაში ბინათმშენებლობის შედეგად დაზარალებულ ადამიანებს. ვესაუბრეთ პრობლემაზე, რომელიც აერთიანებს ათასობით ოჯახს, 5000-მდე ოჯახს დედაქალაქში, კოოპერატიული ბინათმშენებლობით დაზარალებულ ოჯახებს, და ამ ოჯახებმა უნდა იცოდნენ, რომ ქრისტიან დემოკრატები ვართ ერთადერთი პარტია, რომელიც ძალიან თანმიმდევრულად მუდმივად ვსაუბრობთ ყველა ტრიბუნიდან მათ პრობლემაზე. ჩვენ ვართ ის პარტია, რომელიც სამართლებრივ დავაში შევიდა ხელისუფლებასთან, რათა მივახციოთ იმას, რომ შემუშავდეს წესი, როგორ უნდა დაკმაყოფილდნენ ეს ოჯახები. ჩემი ზაზა გაბუნიას კწანიში არჩევის შემთხვევაში კწანისელებს ექნება დიაფი ტარიფები კომუნალურ გადასახადებზე. ჩემი არჩევის შემთხვევაში ყველა კწანისელს, ბავშვებს 0-18 წლამდე, ყველა პენსიონერს, ყველა უმუშევარს, ყველა ვეტერანს და შეზღუდულ შეზღუდვებს მქონე პირს ექნება უფრო ხელმისაწვდომი ჯანდაცვა. ჩემი არჩევის შემთხვევაში კწანიში დასრულდება ავარიული სახლების და სანიაღრო ქსელების პრობლემა. კოსტევას ქუჩაზე ხეები გაჩეხეს. დღის პირველ ნახევარში გამწვანების სამსახურის თანამშრომლებმა ვაკე საბურთალოს გზაზე 7 ჭადარი მოჭრეს. მიზეზად კი გზის მშენებლობა დაასახელეს. გამწვანების სამსახურის თანამშრომელი ამბობს, რომ ამ ეტაპზე ხეების გადაბელვა მიმდინარეობს და ჭადრების ძირში გადაჭრა ჯერ არ იგეგმება. მიმდინარეობს გზის მშენებლობა და ამიტომ აუცილებელი ხდება ეს ამ ხეების მოჭრა. არ ვიცი, ეგ ჩვენ კომპეტენციაში აღარ შედის. გვეთ გვეთრიან მოიჭრება თუ არ დარჩება ასე. ეს არის ახალი ექვსე პირდაპირ ეთერში უცხოეთის ახალი ამბები. დაუბრუნდით სირიის ოპოზიცია გაეროს სამშვიდობო მისიას ეჭქვეშ აყენებს. ხელწერტილში გაეროს ახლადანიშნული საგანგებო წარმომადგენელი კი ნადრევი განცხადების გამო იხდის ბოდიშს, სადაც პრეზიდენტ ბაშარ ალ-ასადს გადადგომისკენ მოუწოდა. ბრაჰიმი აცხადებს, რომ კოფიანანის შეხედულებებს ითვალისწინებს, თუმცა მიიჩნევს, რომ ასადის გადადგომისკენ არ უნდა მოეწოდებინა. ვიჩქარე, რადგან პრობლემას კოფიანანი ვიდღრმად არ ვიცნობ, განაცხადა დღეს ბრაჰიმმა. შეგახსენებთ, რომ სირიაში ასადის რეჟიმსა და მეამბოხე ოპოზიციას შორის უკვე 17 თვეა სამხედრო დაპირისპირება მიმდინარეობს. შეტაკებების გამო ადგილობრივი მოსახლეობა ცხელწერტილს მასობრივად ტოვებს. იმაჩნია, რომ ლახტარ ბრაჰიმი წარმატებული დიპლომატია, თუმცა ჩვენ დღეს ამ საკითხზე სასაუბროთ არ შევკრებულ ვართ. სასწრაფოდ უნდა მივიღოთ ზომები, რათა სისხლის ზღვა შეწყდეს. ჩვენთვის მთავარი სირიელთა აზრი და მოთხოვნებია. პარალელურად სირიაში გაროს 4-თვიანი სამშვიდობო მისია დასრულდა. საერთაშორისო დამკვირვებლებს მანდატი ოფიციალურად შუაღამით ამოეწურათ. მისიის შეჩერების მიზეზი ქვეყანაში ძალადობის მატება და კოფიანანის სამშვიდობო გეგმის ჩავარდნა. საერთაშორისო ძალისხმევის მიუხედავად სირიაში შეარაღებული დაპირისპირება ამ დრომდე არ წყდება.
გადაწყვეტილება. სამთავრობო ძალებმა ალეპოს ერთ-ერთ დასახლებაზე მორიგის საჰაერო იერიში მიიტანეს. სოფლიოს ყველაზე ცხელ წერტილში გაერო სამშვიდობო მისია შეწყდა. უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებით გაერო 300-მდე დამკვირვებელი სირიის ტერიტორიას ამ კვირის განმავლობაში დატოვებს. დამასკოში გაეროს 30-კაციანი ჯგუფი განაგრძობს მუშაობას. ექსპერტები, სამხედრო მრჩევლები და ადამიანის უფლებების დამცველები ვითარებას ადგილზე შეაფასებენ და პოლიტიკური კონტაქტების შენარჩუნებას შეეცდებიან. სირიაში გაერო სამშვიდობო მისიის მთავარი ფუნქცია ცეცხლის შეწყვეტის პროცესის მონიტორინგი იყო, თუმცა კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება არც სირიის ხელისუფლებას და არც ოპოზიციას არ უცდია. მისიის ხელმძღვანელმა სისხლის ზღვაზე პასუხისმგებლობა ორივე მხარეს დააკისრა. სირიაში კი ამასობაში ყოველდღიურად მსხვერპლის რაოდენობა იზრდება. ოპოზიციის ინფორმაციით ბოლო ერთი თვის განმავლობაში ყოველდღიურად 150-ზე მეტი ადამიანი იღუპება. გასულ ღამეს სამთავრობო ძალებმა მორიგის საჰაერო იერიში ალეპოზე მიიტანეს. სამიზნე მშვიდობიანი მოქალაქეები იყვნენ. All family go away. შენობა დაცლილია ასადის არმიის თავდასხმებით შეშინებულმა ოჯახებმა. სახლები დატოვეს. სამთავრობო საჰაერო ძალებმა ორი ბომბი ჩამოაგდეს, რამაც შენობა მთლიანად გაანადგურა. თავდასხმას ერთ ოჯახში ორი გოგო ემსხვერპლა. ნანგრევებში დაღუპულთა ძებნა გრძელდება. სირიაში 17 თვიან შეიარაღებულ სამოქალაქო დაპირისპირებას 20,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ქვეყანა უკვე 10,000-მა მოქალაქემ დატოვა. მეზობელ თურქეთს 70,000 სირიელი ტოლვილი აფარებს თავს. სამხრეთ კორეის მართულმა კონსერვატიულმა პარტიამ მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში საკუთარი კანდიდატი წარადგინა, ის მოკლული დიქტატორის შვილი პარკ გეუნჰაია. მისი მამა ქვეყანას 1969-79 წლებში მართავდა. გეუნჰაიმ წინა საარჩევნო პრაიმერში 84% დააგროვა და 4 კანდიდატი დაამარცხა. 33 წლის შემდეგ კი მას პრეზიდენტის რეზიდენციაში დაბრუნების რეალური შანსი გაუჩნდა. გეუნჰაი უკვე შეხვდა ამ მრჩევლებს და ისაუბრა დასაქმებაზე, კეთილდღეობასა და ჩრდილო კორეასთან ურთიერთობებზე. შეგახსენებთ, რომ გეუნჰაი პოლიტიკაში 1997 წლის აზიის ფინანსური კრიზისის დროს ჩაერთო. ის საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებას უკვე მესამედ ცდილობს. ინდუსტრიალიზაციისა და დემოკრატიზაციის შემდეგ ჩვენი ხალხის ბედნიერების ახალი ერა იწყება. ჩრდილო კორეის პროვოკაციებისა და ბირთვულ საფრთხესთან განკავება ადვილი არ არის. რთულია ჩრდილო-აღმოსავლეთ აზიაში წესრიგის დამყარებაც. კრიზისი და გაურკვევლობა ახალ ლიდერს აჭიროებს. მე პარკ გვენჰაი არასოდეს შევეგუები ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისა და უსაფრთხოების შეურაცხყოფას. ეგვიპტის პრეზიდენტი ოფიციალური ვიზიტით ირანში ჩავიდა. BBC-ს ინფორმაციით, მუჰამედ მურსი ეგრეთ წოდებულ მიუმხრობელ ქვეყანათა ჯგუფის სამიტს დაესწრება, რომელიც აგვისტოს ბოლოს თეირანში გაიმართება. მურსი პირველი პრეზიდენტია ეგვიპტის ისტორიაში, რომელიც თეირანს ესტუმრობა 1979 წლის ირანის რევოლუციის შემდეგ. უცხოური მედია მურსის ვიზიტს ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობის დათბობის წინაპირობად მიიჩნევს. იაპონიასა და ჩინეთს შორის კი ტერიტორიული დავა გრძელდება. 10 იაპონელი აქტივისტი, რომლებმაც სადავო კუნძულზე იაპონური დროშა აღმართეს, პოლიციის განყოფილებაში დაკითხეს. იაპონური კანონმდებლობით ნებართვის გარეშე კუნძულზე ჩასვლა კატეგორიულად იკრძალება. შეგახსენებთ, რომ ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობა მას შემდეგ დაიძაბა, რაც იაპონიის მოქალაქეებმა სადავო ტერიტორიაზე იაპონიის დროშა აღმართეს. აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში მდებარე კუნძული უკვე მრავალი წელი ორ ქვეყანას შორის დავის საგანს წარმოადგენს. ჩინეთში ბრიტანელი ბიზნესმენის მკვლელობაში ეჭვმიტანილს სიკვდილით დასჯა მიუსაჯეს. ბრალდებული ჩინეთის კომუნისტური პარტიის ერთ-ერთი ლიდერის ბო ხილაის მეუღლეა. ის ცნობილი ადვოკატი გუ ხილაია. ამბობენ, რომ მკვლელობის მოტივი ფინანსური ინტერესი იყო. საქმეში ასევე ფიგურირებს მეორე ეჭვმიტანელი, რომელიც მოკლული ბრიტანელის ბიზნეს პარტნიორია. პროკურატურის ინფორმაციით ბიზნესმენი მოწამლეს. ცხედარი ქალაქ ჩინცინის სასტუმროში 2011 წლის ნოემბერში იპოვეს, თუმცა სისხლის სამართლის საქმე რამდენიმე თვის შემდეგ, აპრილში აღიძრა. ახალ ზელანდიას ავღანეთიდან სამხედრო კონტინგენტის ნაწილი გახავს. თავრობა აცხადებს, რომ მიზეზი ჯარისკაცების დაღუპვა არ არის. ახალი ზელანდიის პრემიერის ჯონ კეის განმარტებით, ცხელ წერტილს მხოლოდ მცირე სამხედრო ქვედანაყოფი დატოვებს. 2013 წლის შემოდგომამდე კი ავღანეთში ნაწილი მაინც დარჩება. შეგახსენებთ, რომ ამ გადაწყვეტილებას წინ ერთი კვირის წინ მომხდარი ინციდენტი უცხოდა. ამ დროს მოიარიშეების თავდასხმა 300-ზე ახალ ზელანდიელი ჯარისკაცი შეიწირა, მათ შორის იყო ერთი ქალიც. სულ კი ახალმა ზელანდიელებმა ავღანეთში 7 სამხედრო მოსამსახურე დაკარგეს.
Yemenis dedakhalakshi dazori shtabze tavdasxmis dros daghopuli samkhedroebi dakrzales tavdasxma alkaidas ukavshirdeba titumkhilveleb ambobey rom terroristebma jer sakhmtsipo televiziastan aapetkes samkhedro mankana shemdeki dazori shtabs avtomaturi yaragidan tsetsxli gauxsnes tavdatsvis saministros monatsemebit am tavdasxmis shedegat 14 adamiani daiqopa 7 ki daijra aseve dazianda shenobis natselits islamistma terroristebma bolotvebis ganmavloboshi sakhmtsipo datsasebulebebze uko randomime sheteva ganakhortsieles კრიმინალურმა ბანდებმა ტერორისტული აქტები განხორციელეს, რომელიც ნებისმიერ კანონიერ ჩარჩოს წდება. ასეთი ქმედება ვერასოდეს შეგვაშინებს კრიმინალების სასამართლოს წინაშე უნდა წასდნენ. მათ მოქალაქეებისა და ჯარისკაცების მკვლელობის გარდა სხვა მიზანი არ ამოძრავებთ. Gari Kasparovi policijas uchivis mojadrake atskhadebs rom politseli tsemisa da khelzekmanis fakti tsarasoria shegakhsenet rom rusi mojadrake bankjgupusi rayotisadne mkhardasajar aktsiaze aiqmanes 59 tslis mojadrake mekho maskvistan ganatskhada rom komunist formashi tsatsmul adamianebma is sastikats tsenes ჯერერთი უკანონოდ დამაკავეს, მეორე ციცრუეა თითქოს პოლიციას ხელზე უკბინე. მე უბრალოდ მათგან თავის დახსნას ვცდილობდი. ამის დამადასტურებელი კადრებიც არსებობს, მოვითხოვ ექსპერტიზას იმის დასადგენად, თუ ვინ უკბინა პოლიციელს. უმაღლესი სიხშირის კაბელი იაპონიას, მალაიზიას, სინგაპურსა და ფილიპინებს შორის ახლახან სამოქმედებული 7800 კილომეტრიანი ოპტიკურ ბოჭკოვანი წყალქვეშა სადენი მონაცემებს წამში 40 გიგაბაიტის სიჩქარით გადასცემს, რაც დღეს არსებულზე 3 წამით სწრაფია. 3 მილიწამი კი კომპიუტერისთვის იგივე დროა, რაც ადამიანისთვის 1 საათი. Და გამოშვების ბოლოს ჯონ ლენონის მკვლელის მარკ დევიდ ჩეპმენის ვადამდე გათავისუფლების საკითხს ამკვირაში კიდევ ერთხელ განიხილავენ. დღემდე კომისიამ ჩეპმენს უკვე 6-ჯერ უთხრა უარი. კომისიამ 57 წლის ჩეპმენის ვადამდე გათავისუფლების წინააღმდეგ არაერთი წერილი მიიღო, მათ შორის ჯონ ლენონის ქვრივის იოკო ონოს წერილიც არის. ონო მიიჩნევს, რომ ჩეპმენი მისთვის და მისი შვილებისთვის ჯერ ისევ საშიშია. შეგახსენეთ, რომ 1980 წლის 8 დეკემბერს მარკ დევიდ ჩეპმენმა ჯონ ლენონს ზურგში 4-ჯერ ესროლა. ახალი 6 ამი დასრულებულია, მე გემში დაბები 21 საათზე კი თავის საინფორმაციო გამოშვება გადაწყვეტილი.